შემომი ერთით მეგობრებო, რამე თუ ხარიდან უკვე სხვა ენერგეტიკულ ველში გადავდივართ, მოგესალმებით აი შემომიეცნენ. და ეს იქნება დღევანდელი ჩანაწერი იქნება. არ ვიცი როგორ განვითარდება მოვლენები. სერიოზული რისკი არის, ასევე საშიშროება მოსალოდნელია ის, რომ ამ გადაწყვეტილებამ ხა მე რაც მივიღე წინასე, რაც ლაიფზე რაც გავაცხადე, რომ საპატრიარქოს კარის წინ დგები და ვიწყებ შიმშილს, ასევე შიმშილს დავიწყებ იმ შემთხვევაში, თუ ხმას, ჩემ ხმას ყურად არ მიიღებენ. პირველ რიგში, როდესაც მივალი საპატრიარქოს კარზე, ჩემ გეგმებს გიყვებით ახლა, მოვითხოვ, რომ ილია მეორეს შემახვედრონ. თუ კი ამას მოყვა უარყოფითი რეაქცია, მე ვიწყებ შიმშილს და ვრჩები საპატრიარქოს კართან დღისით და ღამით. ჩემ მეუღლე მეკითხებოდა სად დაიძინებო. იქ დგას ერთი სკამი, სადაც ალბათ შიგადაშიგ ჩავთვლიმან ხოლმე და იქამდე დავდგები, სანამ ჩემს ხმას არ მიიღებენ ყურად. კითხვები თუ გაქვთ, მე ძალიან გამიხარდება ის, რომ თქვენგანი, ანუ ჩემი მსმენელი მოვიდეს და დამიდგეს მგვერდში. რამე თუ საშიშროება არის მოსალოდნელი, რომ შესაძლოა თუ კი მარტო ვიქნები, დამაყენონ სასწრაფო მანქანა და წამიყვანონ საგიჟეთში. არის ხომ აგი ეგ მოსალოდნელი? არის, შეიძლება არის. მაგრამ მე ეს არ შემაშინებს და რომც მოიყვანონ სასწრაფო მანქანა და დამაყენონ, ზუსტად ვიცი, რომ უფალი ამას არ დაუშვებს, უფალი ამას ამაცდენს და ყველაფერს იზავს იმისათვის, რომ ხელი ვერ დამაკარონ. რამე თუ მე იქ მივდივარ უფლის მოთხოვნით. ნაზი თავს გაუფრთხილდი თამარ. ერთადერთი თავს როგორც გავუფრთხილდები, ეს არის ის, რომ მე ხმამაღლა არ ვილაპარაკებ იმისათვის, რომ ენერგია შევინარჩუნო აი ამდენი ხნის მანძილზე, სადამდეც ისინი ყურად არიღებენ ჩემს მოთხოვნებს. მოთხოვნა არის ის, რომ ილია მეორეს შემახვედრონ პირისპირ და თუ ეს არ მოხდება, ანუ თუ კი ამას სერიოზულად არ მიიღებენ ისე, როგორც მე მივალ მათთან და ვეტყვი, მაშინ მე ვიწყებ შიმშილს. აქედან გამომდინარე, ხვალ ვინც მოდიხართ ჩემთან ერთად, თქვენ მომსწრე გახდებით იმის, თუ რას მოვითხო. მე ამას ვეცდები, რომ ლაივშიც ჩავწერო ის შეხვედრა, როდესაც მე მოვითხოვ საპატრიარქოს კარზე და რას მოვითხოვ იმასაც, ლაივში იყოს ჩაწერილი და დაფიქსირებული. და სავარაუდოდ, როდესაც შიმშილს დავიწყებ, მე იქ ლაივებს აღარ ჩავრთავ, იმიტომ რომ შიმშილი არის ასევე დუმილიც და შიმშილის დროს ვიქნები დუმილში. ჩემი ერთადერთი ხმისამოღება მოხდება იმ შემთხვევაში, თუ კი ისინი გააღებენ საპატრიარქოს კარს და წარმოადგენენ ილია მეორესთან. ამ შემთხვევაში მე ამოვიღებ ხმას. თუ კი ისინი არ გააკეთებენ იმ ხნის მანძილზე, რამდენი დღეც ვიშიმშილებ, მაშინ ისინი გამისტუმრებენ საიქიოს. ალბათ. შე რას ფიქრობ? არ ვიცი, თოკა, არ ვიცი რა ვიფიქრე ამ თემაზე. არ ვიცი. თუ კი ისინი საიქიოს გამისტუმრებენ და ეცდებიან აი ამ საკითხს, ვერ მოახერხებენ, იმიტომ რომ ჩემს უკან და ჩემს თან, ჩემთან, ჩემს თავს დგანან უზენაესი ძალები. ამის
მოხერხება რომ საიქიოს გამისტუმრონ, ალბათ საჭიროც იქნება და მერე ნახავენ ეგენი რაც მოუვათ. მაგრამ საქმე იმაშია, რომ მე იქ მივყავარ უზენაეს ძალებს იმისათვის, რომ მოგვარდეს საქმე. და ტყუილად არ მალაპარაკებს მე რაღაც ხუშტურებზე რა. და ტყუილად იქ ნაკლებად დამაყენებს. აგენა გამომდინარე ნებისმიერი თქვენგანი, რომელიც ფიქრობთ, რომ აი ამ უზენაეს ძალებისგან ხართ მოწოდებული და რომელსაც მოგივათ ეს იმპულსი, რომ თქვენ უნდა დადგეთ ჩემს გვერდში და მხარში, სავარაუდოდ ეს იქნება აუცილებელი და ამას ალბათ გააკეთებთ კიდეც. რამე თუ იქ ყრუ და ბრმა არ დადგება, იქ დადგება მხოლოდ ფხიზელი ადამიანი, რომელიც იქნება ამ საკითხის შემსწრე, თვალის მადევნებელი და მოზიარე. ვიღაცებმა მკითხეს, რომ ეგ პატრიარქი ილია მეორეო ისედაც ბოროტის მხარეს არის და კარგს არაფერს იტყვისო. მე მინდა გითხრათ, რა ხდება ახლა მეგობრებო რა. ილია მეორე, რომელიც ბოროტსღავს ჩაჭერილი და რომლის სულის გადარჩენაც არის შესაძლებელი, აი აქედან იწყებს უფალი გადარჩენას. რა გადარჩენას ნახეთ? სული, რომელიც უნდა წარიტაცოს ბოროტმა და რომელიც უნდა წარიტაცოს მხეცმა, აყენებს მას თავზე კრავს, რომელიც გაიმარჯვებს ამ ხეცის წინააღმდეგ. აქ ილია მეორეზე არ არის საკითხი, ილია მეორე არის ბოროტი თუ მხეცი თუ ვინ. ვისაც სურს ილია მეორის სულის წარტაცება და ვინც დღემდე ამოქმედებდა ილია მეორეს, აი სწორედ იმ ძალების წინააღმდეგ აღდგება მამა ზეციერის გზავნილი. აქ არ არის რაღაც პატარა რაღაცეებზე და ერთსულზე გადარჩენა. აქ არის სრულიად დიდ ომზე საკითხი. მე თვითონაც გაკვირვებული ვარ. თუ კი შევძლებ იმას და იმედია და ვიმედოვნოთ, რომ ღმერთი საბოლოოდ იმარჯვებს, ღმერთი და არა სატანა, საბოლოოდ უფალი წარმოადგენს ილია მეორის წინაშე და ეს იქნება ბოროტზე გამარჯვების ტოლფასი. სანამ ხვალ მე საპატრიარქოს წინ დავდგები, მივაკითხავ ნიკოლოზ მაქარაშვილის მრევლს. ნიკოლოზ მაქარაშვილის მრევლს განუცხადებ აი ამ საკითხს პირადად და შემდეგ ნიკოლოზი მოუწოდებს მას მის მრევლს იმას, რასაც მოუწოდებს. ამიტომ მიყავით ყურადღებით სრულიად საქართველო. სულ ერთია, ხარ თუ არა, გახარ თუ არა ნიკოლოზის კართან თუ ასე შემდეგ. გუშინელ ლაივში მე განვაცხადე, რომ სამი დღე ვიდგები იქ მარტოდ და სამი დღის მერე შემომიერთდება მრავალი ხალხი. ვნახოთ თუ ასე იქნება, რადგან ეს სიტყვები ჩემი სიტყვები ნამდვილად არ იყო. ეს სიტყვები მე პირველად მოვისმინე გუშინ ჩემი პირიდან. მე მართალი გითხრათ, ზუსტად არც ვიცი, არანაირი გეგმა არ მაქვს, მხოლოდ ვიცი ერთი, რომ ეს უნდა გავაკეთო. არ ვიცი ეს საკითხი როგორ დასრულდება, მაგრამ მე მაქვს იმედი იმის, რომ უფალი გაიმარჯვებს, რომ უფალი
არის ჩემს თან. ჩემ თან. გესმით? Და თუ კი უფალი არის ჩემთან, ვთქვათ, დაბუშვათ. ამაზე უნდა იფიქროს ადამიანმა, რომ ბოროტია ჩემში შემომძრალი და ბოროტი მაკეთებინებს საქმეს. მაშინ ჩემზე უფრო მაღალი და გონიერი და ღვთისნიერი ძალები მიხსნიან აი ამ სიკვდილისგან. ვინ უნდა იყოს ეს ჩემზე უფრო მაღალი და გონიერი და ღვთისნიერი ძალა თუ არა პატრიარქი? ვთქვათ. თუ კი პატრიარქი და საპატრიარქო გაწირავს ადამიანს, რომელიც მათ საპატრიარქოს წინ დგას და ბოროტისგან არის შეპყრობილი, ვთქვათ, ხომ? დავუშვათ ესეა. თუ კი ის გაწირავს და არ ვიცი რის გამო, უბრალოდ არ მოუნდება აი ამ ადამიანთან საუბარი, მაშინ ზუსტად იცოდეთ, რომ ეს არ არის კეთილი ძალა, რომელიც გაწირავს ადამიანს, რომელიც თავის საწმყოში, სამწყსოში ერთ ცხვარს, რომელიც დაკარგულია, გაწირავს. მაშინ ზუსტად გეცოდინებათ და მესიჯი არის ის, რომ პირდაპირ ნიღავი ჩამოეხდება ხეთს. თუ კი გაწირავენ ქრისტეს კვლავ, მაშინ აღდგომა არასდროს აღარ იქნება. თუ კი აღდგომა დაიწყება, მაშინ ქრისტე ჯვარზე აღარ გაიგრება. რას ნიშნავს ქრისტეს ჯვარზე გაკვრა, მეგობრებო, ნახეთ. ქრისტეს ჯვარზე გაკვრა არის ის, როდესაც შენ, როგორც აი შენი სულიერი მამის წინ გინდა წარდგომა და ეუბნები, წარმადგინეთ მის წინაშე, ვთქვათ, ხო? წარმადგინეთ. და შენ ყველაფერს აკეთებ იმისათვის, სამი წელი იყვირე, ლანძღე, იხმაურე და საბოლოოდ მიხვედი იმ დასკვნამდე, რომ სხვა გზა არ არის, უნდა ვიშიმშილო, იმიტომ რომ ჩემი ხმა მაინც არ ესმით. ვწყევლე, ლანძღე, არ შეაყარე კედელ ცერცხლი. კლდე უნდა გატყდეს, მეგობრებო. ერთადერთი მე რაც შემიძლია გავაკეთო, არის დავიწყო შიმშილი. და თუ კი ამ შიმშილსაც მიიღებ როგორც სატანისეული, მაშინ მე იმედი მაქვს და ვიმედოვრემ, რომ უზენაესი ღმერთი აი ამ უზენაეს კეთილ უწმინდეს და უნეტარეს ძალებს იქამდე მიიყვანენ იმ დასკვნამდე, რომ საბოლოოდ გააღონ კარი. აი ამასთან დაკავშირებით, მეგობრებო, მე მინდა გითხრათ, რომ თუ კი ისინი მე გამწირავენ, იცოდეთ, რომ მათ გაწირეს საკუთარი ხელით კვლავ ქრისტე. რამე თუ მე იქ არ მივდივარ ცეცხლით და მახვილით, არამედ მივდივარ მხოლოდ ერთი მოთხოვნით, რომ წარმადგინონ ილია მეორის წინაშე. და თუ კი ჩემი მისდამი წარდგენა არ შეიძლება ისე, რომ მე უნდა გამწირონ, მაშინ კითხვა მაქვს, რაშია საქმე? ხომ? წინას არ ვიფიქროთ ყველაფერი, ვთქვათ, ხომ? საკითხავი არის ის, რომ აი ამ საკითხს თქვენს თვალყურს ადევნებთ და არ ვიცი, ალბათ ენა გაქვთ პირში ჩავარდნილი რა. საქმე იმაშია, რომ ენა უნდა ამოიღოთ. ენა იმისთვის მოგცათ ღმერთმა, რომ ატრიალოთ. როდესაც შემშილობ, უნდა იყო მდომარებაში. ამიტომ იმ დღეების მანძილზე მე რამდენი ხანის ვითგები საპატრიარქოს წინ დღე და ღამ, შეგიძლიათ მოხვიდეთ და მკითხოთ და კითხვები დამისვათ. მე გიპასუხებთ კის ან არას, მე ბევრს არ ვილაპარაკებ. და კიდევ ერთხელ გეტყვით, მე უნდა შევინარჩუნო ენერგია, რომლის ნიადაგზეც, ლაპარაკის ნიადაგზეც ეს იხარჯება. აქედან გამომდინარე, თქვენ თუ კითხვები გექნებათ შემთან, დამისვით კითხვები კი ან არათი გიპასუხებთ.
მე არ ვიცი ამას რატო ვაკეთებ. ზუსტად არ ვიცი რატო ვაკეთებ, მაგრამ მე უნდა გავაკეთო ეს. ეს არის ჩემი გზა. თუნდაც იყოს ეს სასიკვდილო გზა. მე ამის არ მეშინია. არ მოვითხოვ არაფერს, არასწორს. მე მოვითხოვ სრულიად ლეგიტიმურად იმას, რაც მეკუთვნის. ნებისმიერ ადამიანს აქვს უფლება მოითხოვოს ილიასთან შეხვედრა. თუ ილიასთან შეხვედრას უნდა შეეწიროს ადამიანი, მაშინ შეეწიროს. და ეს შეწირვა იქნება დიდი რევოლუციის ტოლფასი. თუმცა ღმერთს სხვა გეგმები აქვს. დარეჯან გაბიანი, თამარ მეფე მოწამლეს, ალბათ გეცოდინება. რა შუაშე თამარ მეფე ეხლა აქ? კითხვები ხომ არ გაქვთ? ანიანი წერს, ისე როგორ არავინ ახსენებს საპატრიარქოს, იშვიათად აქა-იქ ახსენებენ. როგორ არ ახსენებს? ერთ-ერთი წერს, რომ საპატრიარქოს არ მოიკითხება ეგ, რაც ხდება. არა, იმას მოიკითხება, რა ქვია, პაპს, ბენედიქტს იქ ევროპაში. კითხვები ხომ არ გაქვთ ხვალინდელ დღესთან დაკავშირებით? მაინტერესებს აბა, რომელი ერთს გაგიცნობთ თქვენ ამ დღეებში საპატრიარქოს კარის წინ. კარის წინ. კარის წინ. მედია, კარგად ვარ, კარგად. ბრძოლაში წასვლისთვის ვემზადები. ადრე ხმალაობდი, ეხლა ხმალაობ. ვხმალაობ. ადრე ხმალაობდი, ეხლაც ხმალაობ. აი, რა კარგად დააჩნდა. ვხმალაობ. რა სიტყვით, აბა თქვენ რა სიტყვით? კითხვები არ გააქვთ. სოფოტო თედორაძე, თამარ, არ აინტერესებთ მაგენს ადამიანი, არაფერი არაფრა დაგდებენ სიცოცხლეს. მათ წინაც რომ მოკვდეს, როდემდე უნდა ეწიროს არაფრისთვის ღმერთიანი ადამიანი? თვით ქრისტეც არ დაინდებს უღმერთოები. თვით ქრისტეს არ დაინდეს უღმერთოები, ღმერთს არ ინდობენ. უფალმა გაგაძლიერა სამარ. აქ მარტო მე არ ვარ ჩართული, მეგობრებო, დამერწმუნეთ, რომ აქ უზენა ეს ძალები არიან ჩართული. მე გამოცდა ჩამიტარა ბერმა ნიკოლოზმა და ამ გამოცდაში გავიმარჯვე, ასე რომ დარწმუნებული იყავით, რომ ბერი ნიკოლოზი ჩემს უკან დგას. და დარწმუნებული იყავით, რომ ყველა უზენაესი ძალა ჩემთან დგას. უბრალოდ ამის გამომჟღავნებაა საჭირო და ეს უნდა გამომჟღავნდეს.
შვიდად იბრძოლეთ, ამარაც უფრო შვიდად იქნები, მე მგონი უკეთესია. მე ყოველთვის მშვიდად ვარ, როდესაც ლაივში არ ვარ. ანუ ნახეთ, ნაკლებად ვარ ესეთი ფიცხი, როგორც ლაივში ვჩანვარ. მე ბრძოლაში ძალიან მშვიდი ვარ. ასე რომ როგორც თქვი, ჩემი ბრძოლა იქნება დუმილი და შიმშილი საპატრიარქოს კარის წინ. თუ მე განვანთავსებენ ამის გამო საგეჟეთში, ხო? თუ მე ამის გამო საგეჟეთში განმათავსებენ, აი ჩემი ქმარი აქ არის და გამომიყვანს და გავაგზელებ ისე. საპატრიარქოს წინ, დუმილში და შიმშილში ვიქნები. თუ მე რამეს მომიდებენ შარათ, რომ მე ვიყვირე იქ და ვითომ მაგითომ წამიყვანეს და ასე შემდეგ, მაგას ვერ იზავენ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ და ზუსტად ვიცი აქ დგანან სხვა ძალები და სხვა ძალებს ზეციური ძალები. ზეციური ძალების წინა აღმდეგ. ადამიანი, რომელიც შიმშილობს, ვერავინ ვერ იმარჯვებს. ვერავინ, ვერც ერთი ბოროტი ძალა. ამიტომ კარგი იქნება თქვენც თუ იქნებით ჩემთან ერთად და მონაცვლეობით იდგებით იქ, რომ დაინახოთ რა ხდება. არა, კი არ მოგიწოდებთ, რჩევაა ჩემგან რა, რომ თუ გინდათ რომ დაინახოთ ბოროტსა და ზეციურსა და ქვეციურს, ქვესკნელის ბრძოლას შორის რა ხდება, გირჩევდით, რომ აი როგორც კამერა თვალი ისე იყოთ იქ, ვინმე ერთი მაინც იდგეს და ამ ყველაფერს აფიქსირებდეს რა. ქრისტესთან არ იდგნენ უზენაესი ძალები, რა ხდება მის შემდეგ? 2000 წელია უღმრთობები მისია სახელით ფულს აკეთებენ და ძალაუფლებას ინარჩუნებენ. სოფო, კი, ქრისტესთან იდგნენ უზენაესი ძალები და თვითონ ქრისტე იყო უზენაესი ძალა, მაგრამ მან შეასრულა თავისი საქმე. მისი საქმე იყო ის, რომ ის ჯვარც მულიყო და დაესრულებინა აი ეს სიბეცე და სიბნელე, რაც მანამდე მთელი რამდენი საუკუნის მანძილზე იუდეველებს ჰქონდათ. როგორც და ვითომ ეგონათ, რომ ღმერთთან კავშირი ჰქონდათ. მაგრამ როდესაც ქრისტე უკვე აკეთებს და ასრულებს თავის საქმეს, მამის ნებას მიყვება, ის ასრულებს თავის საქმეს. მან შეცვალა თუ არა რამე საკითხი ამ 2000 წლის განმავლობაში, ეს კითხვა მეც ძალიან დიდი ხანია მაწუხებს რა. მაგრამ სავარაუდოდ შეცვალა, იმიტომ რომ ადრე თუ წარმოუდგენელი იყო ქრისტეს ნიერად ყოფნა, დღეს პატარ-პატარა ჯგუფებში, ანუ ადამიანებში და ეკლესიებში, ეკლესია თვითონ ადამიანის სხეულია, წარმოუდგენელი აღარ არის და რამდენიც კი და იმდენი ჭეშმარიტი ქრისტიანია. აქედან გამომდინარე, ქრისტე არის ჩვენთან, არს და იყოს და ქრისტეს ძალით ჩვენ მოვახერხებთ აღდგომას, მხოლოდ და მხოლოდ. რისგან აღდგომას, იცით მეგობრებო? სიბნელიდან სინათლეში გადასვლას. არანაირი იქ სხვანაირი აღდგომა არ იქნება. კუდრების გაცოცხლება, რომ ისინი გაცოცხლებიან რაღაც იქ საფლავიდან ჩონჩხები ამოვლენ და მერე ისინი შეისხავენ ხორც, ეგეთი რაღაც არ იქნება. აქ იქნება მხოლოდ და მხოლოდ მკვდარი ადამიანების გაცოცხლება. მაგალითად, როგორი მკვდარი ადამიანების გაცოცხლება, იცით? რომელთაც გონიათ, როგორც იუდეველებს ეგონათ, რომ ისინი ღმერთთან ზეციურ
ძალებთან უკვე ახლოს არიან და ქრისტე ვერ იცნეს. აი იმ მკვდარი სულების დღეს რო გონიათ რომ ქრისტიანები არიან და ვერ ცნობენ ქრისტიანს, ქრისტიანს ვერ ცნობენ, აი იმ მკვდარი ძალების გასაცხლება მოხდება. რაც კი რა საპატრიარქოში უსამართლობა მომხდარა და ხდება, ყველაფერი გადმოტრიალდება. ყველაფერი სინათლე მოეფინება და ყველაფერი იქნება ქრისტეს მიერ. მე ვირჩევ ქრისტეს თქო რა, ქრისტეს მიერ დაპყრობილი. აი ეს იქნება რა. ქრისტე ჯდება ტახტზე. ქრისტე პანტოკრატორი. აი ეს არის ის, რაც წლევანდელ ჩემს კალენდარს ხატა და აქვს გამოკრული. ქრისტე რომელიც ტახტზე ზის. ქრისტე პანტოკრატორი ქვია ამას. და აი ზუსტად ამ წელს, ამ არჩევნებზე და აი ამ დროს არჩევნებს რომ ხაზი გადაუსვა, ხო? ზუსტად ქრისტე ხდება პანტოკრატორი. პანტოკრატორი არის მბრძანებელი. ეხლა უნდა დაგემშვიდობოთ, იმიტომ რომ 5% დარჩა ჩემს მობილურს და გამეხარება ხვალ თქვენი საპატრიარქოს და ნახვა. 10 საათზე იქ ვიქნებით, ალბათ. თუ მანამდე ცოტა დიდი ხანი არ მომიწია ბერი ნიკოლოზის კართან დგომა. ხო. რომ იქ ხალხს გავაგებინო რა შეესაბამება. აბა კარგად, ეხლა მეგობრებო, გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე მისურვეთ გამძლეობა. ჩაო.